შენებლობა ხუთნომრიანი მაისურებით ამბროლაურის ცენტრში პოლიციის გვერდით ერთ-ერთი შენობის რეაბილიტაციაზე დასაქმებულ მუშებს ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერების მაისურები აცვიათ. მეცხრე ერთმა მათთან ამ საკითხზე გასაუბრება სცადა, თუმცა მუშები ვერ აკონკრეტებენ, ვისი მიწდებით აცვიათ მაისურები. მათთვის ასევე უცნობია, თუ რა უნდა განთავსეს რეაბილიტირებულ შენობაში. სამუშაოები დაახლოებით ორი კვირა ამიმდინარეობს. Gatsuyat Putin avris maisure bisim bisim ra kvia da o da ra ra to tken kho ar sam ar sipsi ka dobos da saintereso intore ra Gatsuyat Putin avris maisure bi ashele da remontebs uprostoret chen mashenobas da rato anu tken khart khardacherebi gatsuyat bodrobis ai gatsi shemaki arginda